სალამებით ჩვენ სტუმრად. დიდი მადლობა იმისთვის რომ იღებ ჩვენ გადაცემას. ფოტოშორს ან ხა ხედავდით კადრებს რამდენჯერ ეთხოვდნენ ჟვანიას გადადგომას და გადადგომაში როცა რეალურად არავინ რაღაცა ეს დღის წესრიგში არისო რაღაცა უცნაურია ეს. რა რასაკეთებდა რო გითხრათ? წოლის შედეგად გადადგა არამედ თავისინებით წავიდა. ისე მე ყველაზე მეტად ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვა მიჩნდება, როგორც გაირკვა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციაში აპირებს მუშაობის დაწყება, საინტერესოა რომ საერთაშორისო ორგანიზაციაში დაიწყებს ხალხთან თამაშვანია მუშაობას, რომელსაც 2020 წლის არჩევნების თავარი გამყალბებელია ამ ქვეყანაში, ყოველ შემთხვევაში ეს იარლიღი მას აქვს მიკერებული. ეს ნიშნავს, როგორც ფიქრობთ, აქვს ეს იარლიღი, როგორც გიორგი მთქვა მას მიკერებული და როგორც ფიქრობთ? კი, ამ გონია რომ მისი წასვლა აი ამ მის თავარი გამყალებელი იყო, მე მგონი რომ გაყალბების დიდი ნაწილი საარჩევნო უბნების საერთოდ გარეთ მოხდა, თუმცა ისაც ხდებოდა საარჩევნო უბნებთან დაკავშირებიდან რამდენი შეუსავამები იყო და ნაწილი იყო, სადაც ბილეტენების რაოდენობა იყო დიდი ნაწილი, სადაც დიდი რაოდენობის ბილეტენები აკრა და მათ შორის რაოდენობა ჯამში ამ შეუსავამის პრინციპულად მნიშვნელოვნად აღემატებოდა წინააჩენების დროსაც ხდებოდა ეგეთი რაღაც უზუსტობები, ხო ცხადია მასზე მნიშვნელოვანი წილი იყო პასუხისმგებლობის. და ეს ეს წასვლა თუ აღიქმება თუნდაც საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში რაღაცნაირად აღიარებას რომ მართლაც დიდი დარღვევები იყო. ნებისმიერ შემთხვევაში ხავ იმას მოწონს ეს ოცნებაში თუ არ მოწონს, ცხადია ეს ასე იკითხება. აბა ყველაფერი კარგად თუ იყო, მაშინ სად მიდიოდა ერთი და მეორეც ჟვანიას მე ჩატრებული არჩინოს მოყვა ძიმესი პოლიტიკური კრიზისი ამ ქვეყანაში, რომელიც თვეების განმავლობაში გაგრძელდა, ჩემეთ ჯერჯერობით დასრულებულა, ჯერ კიდე ამ კრიზისის პირობებში ვცხოვრობთ ეხლა ამ წუთში და ეს კრიზისი შეიძლება განიმუხტოს ხოლმე ახალი არჩევნებით, ხო ამის ფონზე რა თქმა უნდა ეს წასვლა ბუნებრივად იკითხება ეგრე. ალბათ ზურაბ, ან ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ შვანია შეიძლება შეცვალოს საარჩევნო ადმინისტრაციაში ქართული ოცნების ერთ-ერთმა მთავარმა დასაყრდენმა გიორგი ჯავახიშვილმა ჩაანაცვლოსო. ეს ინფორმაციაც ვრცელდება, თქვენ თუ გაქვთ რაიმე ტიპის ინფორმაცია მასთან დაკავშირებით და ინფორმაცია რაფერი არ მაქვს. მაშინ როგორ შეჯერდება ახლა პოლიტიკური სპექტრი ახალი ცენტრალური საარჩევნო კომისიის არჩევასთან დაკავშირებით? ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ვიღაც ისეთი დაინიშნოს, ვისაც ექნება ნდობა, მათ შორის ოპოზიციის მხრიდანაც, ან თუ ოცნება აირჩიოს მგზას, თვითონ გადაწყვეტს, თვითონ არ დანიშნოს, საიდანაც არ უნდა მოიყოს მნიშვნელობა არ აქვს, ნდობის პრობლემა ისევ დარჩება, როგორც აქამდე იდგა. ხო, ამიტომ პრინციპში რაც გააკეთებს ქართული ოცნება, მაგიდან გამოჩნდება საბოლოო ჯამში მათი რაღაცა მიზანი და ნება რა არის ხან თუჩი როგორ აპირებენ ისინი ადგილობრივი არჩევნების ჩატარებას. მავი დავეროდო და ვნახო. და ნუ ახლა ნება ალბათ აქვთ რომ რაღაცა ეს ახალი ჟვანია შემოიყვანონ პროცესში, მაგრამ აი ალბათ ყოველას გვაქვს ეს ეჭვი, მაგრამ აი ამის რესურსი და მექანიზმები თუ არსებობს, ეს არის ძალიან საინტერესო, მით უფრო მათ სჭირდებათ ასი ხმა, რომელიც რეალურად არ აქვთ. აი როგორ ფიქრობთ? ხო, თუმცა ეს მექანიზმი არის ესეთი ჩადებული, რომ თუ ასი ხმა ვერ გროვდება, იმათ აქ შესაძლებლობა რომ 6 თვის ვადით დანიშნონ დროებით, ვინც უნდათ ის და უბრალოდ 6 თვის მერე ხელახლა იგივე პროცედურა ტრიალდება, სამაცად ამ არჩევნებისთვის პრაქტიკულად მათ შეუძლიათ რომ ვინც უნდათ ის გაიყვანონ მაინც. ხო, ამიტომ ნახოთ რა გზით წავლენ, მათ შორის აირჩიონ ერთი გზა და აირჩიონ მართლა ნება არამხოლოდ ოპოზიციას და ზოგადად საზოგადოებას, არამედ მათ შორის დასავლელ პარტნიორებს, რომელთან მედიაციითაც მას ხელი მოაწერეს ამ დოკუმენტს, მართლა აჩვენა რომ იმ დოკუმენტში რაც წერია იმ სულისკვეთებას მართლა ეთანხმებია და ცადონ ისეთი კანდიდატის გაყვანა, რომელსაც მათ შორის ოპოზიციის ხადაჭერაც ექნება, ეს გამოჩნდება ესეთ კანდიდატზე წავლენ თუ არა, ან ცადონ საკუთარი კანდიდატის გაყვანა, რომელსაც არ ექნება ეს ხადაჭერა, შემდეგ ჩავარდება და შემდეგ მექანიზმი ეგეთია რომ ისინი ჩვეულებრივ უმრავლესობით გაიყვანენ სხვა კანდიდატს, რომელიც 6 თვით იქნება, სამაცად აჩვენებს ის ჩაატარებს და 6 თვით მერე დაუბრუნდებიან ამ პროცედურას, რომელსაც ისევ 100 კაცი ასე. სავარაუდოდ ეს მესამე ვარიანტი იმუშავებს, ანუ თქვენ როგორი პროგნოზი გაქვთ ოპოზიციას დაუჭერს თუ არა? მე მგონია რომ ისინი ეცდებიან ხო თავის ადამიანს, ანუ რატო უნდა მოხდეს ხო გადაწყვეტილებას არ მიიღებდნენ? ხო აი რაში უნდა აწყობდეს ახლა ხელისუფლებას ეს ცვლილება? არა, ეს უნდა აწყობდეს მის შემთხვევაში, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ისინი არჩევნებში შევიდოდნენ ისეთი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარით, რომელთან მიმართებაში ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და ბევრი კრიტიკა არსებობდა, რომელმაც ქვეყანა შეიყვანა კრიზისში წინ უმისნე ჩატარებულმა არჩევნებმაც, რომელმაც თუ საქმე, მაგრამ რომლის მიერ ჩატარებულმა არჩევნებმაც, ამიტომ მათთვის ნებისმიერ შემთხვევაში
სიმძიმე იყო ხა ჯვანის დატოვება და ჯობდათ განთავისუფლებულიყო ნიქინა. ერთი კითხვა მინდა მოგმართოთ ხომ? ანუ თამარ ჯვანიამ რეალურად ჩაატარა ეს არჩევნები, ის იყო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. როგორ ფიქრობთ, ქართულმა უცნებამ ახალ ის გამოიყენა თავისუფლებას და ახლა მოისროლა, როდესაც აღარ ჭირდებოდა უბრალოდ აი ეს რაღაც კლექს ლაქის მქონე ადამიანი, აი მოსროლებია კაპიტალი. კი, ხა მაგაზე საუბრობთ, ხა მოისროლა შეიძლება და უხეში სიტყვა იყოს, მაგრამ ეხლა ამ წუთში მათთვის ტვირთი იყო ჯვანიას დატოვება, იმიტომ რომ არჩევნებზე გასვლა საარჩევნო კომისიის თავმჯდომარით ისეთ როგორც ჯვანი იყო, რომელიც მიერ ჩატარებულმა არჩევნებმაც კიდევ გამო რომ კრიზისი შეიყვანა ქვეყანა, მათთვის იქნებოდა დამაზიანებელი და ამის გამო მიიღეს ეს გადაწყვეტილება, ხომ არ მგონია რომ იმეჯეროდეს რომ ჯვანი ამ თვით მიიღოს გადაწყვეტილება. Ну, ведь упро гвахсос миси განცხადებები, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაკეთდა, სადაც მან კაფეო თქვა, რომ არცა და არაპირებს წასვლას, თუმცა როგორც უკვე თქვი, ხშირად გვსმენია, უკვე ტრენდია, რომ წასვლას ყოველთვის ასეთი განცხადებების და ხან რაღაცა ირონია, მე მგონი ამის მიხედვით. ხო, დაჯერებული განცხადებს ხომ რომ არცა და არ მიდიო, რომ როგორც წესი მე ძალიან სწრაფად მიდიან ხოლმე. თუმცა ამ შემთხვევაში გონია რომ კიდე უფრო მნიშვნელოვანი რაღაც ნაწილი არის ეს ჟვანიას გადაყენება. მე მგონია რომ ამ შარმიშელის დოკუმენტთან მიმართებაში ქართულ ოცნებას აქვს ცდელობა, რომ ეს დოკუმენტი ჩავარდეს, ოღონდ თვითონ არ ჩააგდოს, არამედ რაღაც ეს ჩავარდნა დაბრალდეს ოპოზიციას, რასაც ისინი აკეთებენ ამნისტიასთან მიმართებაში, ის რომ საკონსტიტუციოები ჯერ დაძრული არ არის, ის რომ მართლმსაჯულების სისტემის ნაწილში სასახაწერო რეფორმები უნდა გატარდეს და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოხდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და უზნეს სასამართლოს დაკომპლექტება და იქ მოსამართლეებს ესენი ნიშნავენ ისე ვითომ წარაფერი და მგონი რომ ამას სპეციალურად აკეთებენ რომ საბოლოო ჯამში ოპოზიციამ მიცხელი მოაწერა ამ დოკუმენტს თქვას რომ აი რაღაცა შარმიშოვის დოკუმენტი ჩავარდა და აღარ სრულდება და ეს მიცემს მათ საშუალებას რომ გამოძრენ იმ 53%-იანი ჩანაწერიდან რომელიც იქ არის გაკეთებული და შეთავაზა თავიდან აიცი რომ ხელახალი აჩვენებს. და მგონი რომ მაგის ნაწილი არის ანუ აქ ამ ნაწილში ცუდად აკეთებენ რაღაცებს, რაღაც მართლა გასაკეთებელი რაღაცეები, მართლმსაჯულების ნაწილი იქნება ეს ამნისტია თუ საარჩევნო ნაწილი და სამაგიეროდ საერთაშორისო თანამეგობრობის რაღაც მედიატორებს პარტნიორებს აი აჩვენეს რომ აი ჩვენ რაღაცა ჟვანია გავა. რაღაცას ვაკეთებთ, თუმცა არც ეს რამდენად რადიკალურად შეცვლის ეს გადადგომა. რაღაც საერთაშორისო რადიკალური. ხალხო თამარი ერთხელ ხო ჩვენ სტუმარი უნდა ყოფილიყო და 1 საათი თადრე რომ დაგვირეკა რა უცბად ვეღარ მოვიდა და ვესტუმრეთ? ჩვენ რო ვესტუმრეთ, ხო? ეს პროცესებიც ხო და იცი რა გორია რა არის დღეს ხო უკანა კარიდან დატოვა გასაშორი და ანუ კიდევ ერთხელ ხალხო თამარს მინდა მიმართო რომ ის ნებისმიერ დროს შეუძლია მას იყოს ჩვენი გადაცემის სტუმარი ვეპატიჟების სტუდიაში და გადადგომის შემდგომ მაინც იქნებ მოვიდეს და ინტერვიუ მოგწეს ამ პატიჟებას პირდაპირ ეთერიდან ვუძღვნით ხალხო თამარს. სანამ გადავალთ სხვა თემაზე მინდა ბოლოს კითხოთ აი დღევანდელ მომხდარ ფაქტზე გულისხმობ ჟურნალისტებს თავდასხმას აი რისი შედეგია ეს ყველაფერი როგორ ფიქრობთ ნახეთ საოცარი აგრესია და რა ახალისებს ამ აგრესიას? ეგ არის ძალაუფლების შენარჩუნების წყურვილი ერთი და მეორე ეგ არის ის რომ ჩვენ ადგილზე სინამდვილეში თვითმმართველობები კი არა გვყავს ფეოდალები ხა ის ადამიანს რამდენად ვიცი რაღაც ნათესავია ხო მისი გამგებლის თავს ადგილზე ყავს ფეოდალები თვითონ სისტემა გვაქვს ეგრე მოწყობილი თვითმმართველობის რომ ეს ხალხი სინამდვილეში თვითონ ფორმალურად ვიღაცები კი არჩეულები არიან და მათ შორის ეგეთი არჩევნები იქნება ხა საფრთხეს სინამდვილეში ესენი არიან ხალხი რომლებიც ცენტრიდან ნიშნებიან მათ შორის ფული მოდის ცენტრიდან საკუთრება ყველაფერი ცენტრს ეკუთვნის ისინი რეალურად არიან ადგილზე ცენტრიდან მომავალი ბძანებების შემსრულებები და ყველაფერს აკეთებენ ის რომ ეს ძალაუფლება არ დაკარგო. მაგის გამოძახილია ეს და მე ხი იმაზე აღვლაპარაკო, რომ შეგინება არ აქვს ადამიანებს ჟურნალისტთან ეგეთი დამოკიდებულება, ეგეთი უთერთობა ზოგადად არ მოსულა, ეგეთი რაღაცები ხი ადამიანებს. როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში საზოგადოების რეაქცია? არა, ხო საზოგადოების კაცო, ეგ დანაშაულია ჩვენ და ის ადამიანები დასასჯელები არიან. ანუ ჟურნალისტის საქმიანობაში ხელი შეშლა, ეგ არ ამოუღიათ ამას, მე ვიცი, ჩვენ დანაშაული არის და მაგის გამო დასასჯელები არიან. საზოგადოების რეაქცია, რა ვიცი, ვინც მაგას უყურა, მე ჩემს გარშემო ყოველთვის სკოლა აღშფოთებულია. და ბოლოს ასევე მინდა კითხოთ, ანუ სახალხო დამცველის დემარში იყო ხო დღეს ფაქტობრივად ნახეთ ოპოზიციის შემდეგ მოსამართლეების შერჩევის პროცესი, ქვეყნის მთავარი უფლება დამცველი გამოეთიშა. ანუ როგორ ფიქრობთ, აი მოსამართლეების დანიშნვის პროცესი ქართული ოცნება, ნუ აი აპირებს ისევ რომ გააგრძელოს დანიშნოს ეს მოსამართლე. როგორ წარიმართება და რა როგორ გამოვშთებით საერთაშორისო საზოგადოების თვალში? მე მგონი უკვე გამოვშთით ცუდად ის რომ ამერიკის საელჩომ დადო ტექსტი შამიშელის დოკუმენტიდან და მარკერით გაუყვითლა რომ აი ეს გაქვთ გასაკეთებელიო, ეგ უკვე მაგაზე მეტყველებს რომ უკვე ძალიან ცუდად ჩანვართ. როგორ წავა პროცესი არ ვიცი, მე რასაც უყურებ
ამის საპასუხოდ მთავრობამ დაავალა და მოსამართლეები დაორგანიზა და რაღაც საპასუხო განცხადება გააკეთეს, რომ ჩვენ რაღაცა ქვეყნის სუვერენიტეტში იჭრებითო და ჩვენ იმასო რეპუტაციას ვლახავთ, რომ ქართველი მოსამართლე რო იტყვის, რომ საქართველოს რეპუტაციას ვლახავს ამერიკის საელჩო. არ ვიცი რას იზავენ, მაგრამ ლომჯარიას ქმედებაც მაგისი გამოძახილია, ძალიან არ თვათ ჩანს, რომ ისინი აპირებენ, არ აპირებენ შირასულონ კონკრეტულად მაგმუხში ჩანაწერი რაც არის. ეს მე მგონი ყველაზე კრიტიკულია ქართული ოცნებისთვის, ყველაზე მტკივნეული, ყველაზე დიდი ბარიერების აღმართვა. ეს მუხლი არის ყველაზე პრინციპული მუხლი ჩვენი დასავლეთ პარტნიორებისთვის. მე ამ მუხთან მიმართებაში მაშინაც კი თავისუფლებაზე როცა ხელმოწერის საკითხიდა, მაშინაც ვიყავი კრიტიკული და მედიატორებს ეუბნებოდი, რომ ეს მუხლი ვერ უშველის ქართულ მართლმსაჯულების სისტემას, ბევრად უფრო ფუნდამენტური ცვლილებები გასატარებელი, მაგრამ ისიც უთხარი, რომ ამასაც კი არ შეასრულებენ მეთქი და პრინციპში მანდ ვართ ახლა მისურვო ჩანს, რომ მაგას ან მაგის დათმობაც კი არ უნდა, რაც იქ შეიძლება იყოს გასაკეთებელი. ხო, ეს არის პრინციპული მუხლი ჩვენი დასავლეთ პარტნიორების ყველა შეხვედრაზე, თუ რამეზე არის საუბარი, ყველაფერი წავა მართლმსაჯულების სისტემით. ან მეტი არაფერზე არის საუბარი. ნებისმიერ სხვა რაღაცაზე შეიძლება ისაუბრო, მაგრამ თავარი რაც არის, ასაც ხასუსა მე არის მოსამართლეების სისტემა უნდა გამოსწორდეს ქვეყანაში და ეგ მაგმუხლის დიდი იმედი აქვს მათ. ამიტომაც არის ის, რომ რაღაცა უდებენ და მარკერით უხაზავენ, რომ აი ყურადღება მიაქციეთო. ხო, ამიტომ არ ვიცი რას იზავენ, ბაჩორის ბევრი რამე იქნება დამოკიდებული აბა ჩვენი ამ დასავლელი მეგობრების რეაქციაზეც. მგონია რომ ეგ რეაქციები უნდა იყოს სწავლა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენ გააცემთ სტუმარი.